ნახე თურმე რა გამოვრჩა. ვეშაპი ამოხდა წყლიდან, გადაყლაპა მამაკაცი თავის ნავიანად და ცოტა ხანში უკან გადმოაფურთხა. მოკლედ ერთი მამაკაცი მარკი თავის შვილთან ერთად, ედრიანთან ერთად ზღვის ტალღებს მიაპოვდა და უღებდა თავის ვაჟს, როდესაც წყლიდან ამოხდა გრანდიოზული ვეშაპი და ედრიანი გადაყლაპა თავის ნავიანად. სულ რამოდენიმე წამში იგი უკან ამოაფურთხა. ნუ იმიტომ არა რომ ედრიანი უგემური აღმოჩნდა. უბრალოდ ვეშაპს ძალიან წვრილი საყლაპავი მილი აქვს. და თან მას არ სჭირდება ედრიანის მსგავსი საკვები. მოგეხსენებათ, ვეშაპები მხოლოდ პლანქტონებით იკვებებიან. და ზუსტად მოხდა ის, რაც შეიძლება მილიონში ერთხელ მოხდეს. ვეშაპი ცდილობდა პლანქტონების დიდი ჯგუფის გადაყლაპვას და ედრიანი მოხვდა მის გზაზე უბრალოდ. ცოტათი დააგემოვნა ედრიანი და უკან ამოაფურთხა. ყველა გადარჩა, ყველა კარგად არის. ეხლა წარმოიდგინეთ ვეშაპი. მიდის, მისდევს პლანქტონებს, გააღო დიდი პირი და.